საქართველო მსოფლიოს წალკოტი. უწინ რომ დედამიწის სამოთხე იყო, ახლა ყაჩაღთა გამოქვაბულად და მღვიმეებად ქცეული. Ერთი-ორ სიტყვას გეტყვი და დასწერი ჩემო ძმაო. დაშლილი, დაფანტული, ასე ვარ ჩემო ძმაო. ლამის სული ამოგხდეს, რა ვქნათ ჩემო ძმაო. ხარში ამოგვიდექით, ისევ თქვენ ჩემო ძმაო. ხათუნა ასათიანს ვინამთ ხო ჩვენს შესანიშნავ ადამიანს, ჩვენს მეგობარს და ჩვენი სტუდიის მხარდამჭერს. ერთი კიდევ ერთი საჩუქარი გადაკეთა სტუდია გუთანმა, ჩვენი ბავშვები დააჯილდოვა თავიანთი კასეტებით. მხოლოდ ეს მინდა თქვა, ამას ვიტყვი, იმიტომ რომ არ შემიძლია უბრალოდ საუბარი. საერთოდ ყველანაირი ფილმი იქნება ის სპექტაკლი, ნახული უნდა დაილექოს, დაწვრაგდეთ, ამშვიდდეთ, ემოციებისაგან დავიცავოთ, თქვენ მერამდენებს ნახეთ და მე მართლა სერიოზულად ძალიან ღრმა ემოციების ქვეშ ვარ. მე მინდა თქვა ის ბოლოში არ გამოსული ვარ და აქვე ვიტყვი ამ ბავშვებთან დაკავშირებით. ჩვენ ნახეთ ემიგრანტი ბავშვები, მაგრამ ძალიან ამაყი ვარ, იმით რომ ჩვენ გავაკეთეთ ესეთი პროექტი, ჩვენი ქალაქის ნიჭიერი, ალბათ ჩვენი ქვეყნის ნიჭიერი, ყველა საქართველოს ყველა პატარა ქალაქი ჩვენ გვეკუთვნის, საქართველოს ეკუთვნის და მისი ყოველი შვილი საქართველოს მომავალია. ამერად მაქვს ამის უფლება ვთქვათ, რომ მთლიანად ჩვენი სამსახურის ყურადღება გადასულია მომავალი თაობის აღზრდისაკენ, სწორად აღზრდისაკენ. და ეს თქვენი ფილმებიც ამას ემსახურება და მადლობთ, რომ სწორედ ეს თემა წამოჭერით, რომ ყველა ოჯახში იყოს ეს ფილმები და ბავშვები ამ სულისკვეთებით გაიზარდონ. აი ამ ისე და ისე ჩვენს პროექტს უბრუნდები, ამ პროექტის ეგიდით ჩვენ ძალიან ბევრი ნიჭიერი ახალგაზრდა აღმოვაჩინეთ. ეს პროექტი ჩვენი მინდა ამაგროულად აქვე გითხრათ, ძალიან ესეთი დიდი წოხელი, რომ ბატონი გოგი არ ესწრება ჩვენი დეპუტატი დღევანდელ დღეს და გადმოგცათ თავისი დიდი წოხელი იმის გამო, რომ თქვენს გვერდში არ არის. ეს პროექტი საერთოდ შედგა ბატონი გოგის ნებართვით და მისი ხელდასმით ჩვენ თითქმის ყველა სოფლები მოვიარეთ და ნახეთ აღმოვაჩინეთ საოცარი ბავშვები, რომელმაც თავიანთი შემოქმედება აი აქ ამ სცენაზე გვიჩვენეს ბოლოს, მათ შემოქმედებას ერქვა ესე: არც ერთი დღე ქრისტეს გარეშე. და ისე საოცარი ნიჭიერებით მოიტანეს ეს თემა ჩვენამდე, რომ მართლა სერიოზულად ამაყნი ვიყავით და შეგვწყვა კიდეც, რომ როგორ შეიძლება ეტარებინათ ამ მეოთხე კლასელებს ეს მთელი განცდა ამ თემატიკასთან დაკავშირებით. ალბათ ეს შველი დედა ეკლესიის დამსახურებაც არის, ესე ამბობთ, ესე აქტიურად, რომ ბავშვებიან დიდიანა ჩართული რო ვართ ამ სულისკვეთებაში და მე მინდა მაკაც ერთვაძეს უდიდესი მადლობა გადაუხადო ამის გამო. სად არის ქალბატონი? გამორჩეული მადლობა მინდა უთხრა ქალაქის კულტურის სამსახურის ხელმძღვანელს ხათუნა ასათიანს და რესურს ცენტრის ხელმძღვანელს ეთევა ნედივერიძეს. ნანახმა გამოლოდის გადააჭარბა, მართლაც ემოციურად დატვირთულები ვართ. ძიმია მათი ხვედრი, ვინც საზღვარგარეთ არის და ოჯახებს არჩენს. საქმე იმაში გახლავთ, რომ მათაც უყვართ სამშობლო. რა თქმა უნდა, ენადრება თავიანთი შვილები, შვილიშვილები, მშობლები, მაგრამ ცხოვრება მიდის და მიდის ასე, როგორც ფილმშია ნაჩვენები, მაგრამ იმეც გამოთქვა, რწმენას გამოთქვა იმისას, რომ ჩვენი დედები თუ შვილები და ასე შემდეგ ჩვენ სამშობლოს დაუბრუნდებიან, იყვნენ და იშოვებენ ისევ ჩვენთან, ჩვენს ქვეყნის აკეთილდღეოდ. ეს ფილმი თამამად შეიძლება ითქვას, რომ არის მოვლენა ახალი ეტაპის და ახალი ერის დასაწყისი ქართულ კინოდოკუმენტალისტიკაში. ჩვენ დასაქმებულია ვაკეთებდით დოკუმენტურ კინოს, მაგრამ ის იყო იდეოლოგიის ძირებული. აი, იდეოლოგია იყო იმ დროის სისტემის ჩადებული შიგ რაღაც გარკვეული მოცემულობით, მაგრამ ეს არის ნამდვილი კინო დოკუმენტალისტიკა და თან სტუდია ქუთანის წევრებს ამ ფილმების შეფერელებს მან დაარქვა ესენი არიან
cartuli, documenturi, inos, pigos, manevri. Da, vei să vă uite, dacă vii, papa, ies, am ce vă să faci. Sina lui Leertie, acat, da, e ca ți veni cartul lui Vățalie cu Hiu. Hiu-i zdana pada, hiu-i ze sau bari, hiu-i zara amers, am zapers. Da, tu ce n-am hiu-i satare la tor, ca ce ni-i feresc hiu-i unda vada. Am zis mulțumesc pe ni, țremlia în palem. Ești pe la feri. Ara halia, ide e fel dana pulie, dar ne talie ne nima doua, vine ca la opa doua elas, vinți, am vinți acum și mi-e vom înați în urmă. Adlova rog, ce încă apit, tana zia de, am gheulisa, am și romisa, ide ma doua. Mame, vă mulțumesc, tu și mi-e vădă, gheulii cu unii dau altgăr, ce vezi doua doua, vă mulțumesc, vă mulțumesc, vă mulțumesc, vă mulțumesc, vă mulțumesc, vă Zalia bucurată, Zalia, n-am zăvădă în situatus, Kenskis, în toată video, Natalia. Adruba, studia, Gutans, Eseti, Marat, Gutan, Misadani, Pil Misatuis, Romlic, Bala, Romel Mac, Bala, Avadi, Ada, Bala, Tvarte, Trevli, Bodva. N-am dulat, Gutan, Eseti, Zahan, Akhos, Mimi, Dada, Patria, Piamurus, Romcen, Șoplevi, Guastauli, din Șulevs, tu, Rogor vekete vina siket, rogor unda gvetskhova, rom sudi gvetskhovebida. Da es iqo chventvis upirvelesi da upirvelesi amotsana. Da martlats upirvelesi amotsana mshoblisatvis me vivachnia da esets aris, ro man gazardo shvili iseti, ro is gamovadges tavis tavs pirvelishi, tavis ojas, tavis samshoblis da gamovarebodes upars. Me vivachnia martalia gachirvebisatvis. Magram, mimachnia islom șobeli, udaivos tavișilta, gazardos, miuhedava dimisaro, șimșilivos, miuhedava dimisaro, gacirubaivos, mas, udakonde zala dimisaro, tavișilta de posahus, gazardos tavișili, da tavișili da apelos în zaze, romelic zacaris, uplis de debada, romelic zacaris, soremic za. Esaris auțilebeli, esaris upirolesi, rametul șvili, Izde ba udedo, švil izde ba ise, romas arhaus iz gverči, vinac šoba, da vinac una gazavut. Dari marko im sazogado evaši, rome sazogado evaši, iz uče stavis da mi treba. Rametu maz, arami da arhaus iz seti, romelic maz iz seti, dari ge bas vicevs, iz seti čevas vicevs, rogod sac deda vicevs maz, rogod sac mama vicevs maz, da isi arami da arhaus sapureba maz. Bebija, babuatu, vinca udajivost, Dedas, mamas, șuis, veranul șeuțului, da? Es, holodim șobel șeuțului, da? Șoblis, ovale ovale, șoblis, pasocul este un lucru. Mardlaț, EUPS, Piridona, Sorim Zana, no, ce-mi va arti anul, olaț cu noapte șobel, ce-mi va arti anul, suflis cu arti, ce-mi va arti anul, ce-mi sam șobel, romel sam șobel s-a trez cil de ba, im cartel obis, gabru de ba, sa cartel oși, romlevit s-a zvorbare tarie, trez cil de ba, ce-mi va arti anul, demografiul la, Cinsua, dreci de văciun cu ecana, sicuarului, dar dreci de văciun cu ecana, zisul, cuveni cu ecana, gazlie, deci cuveni cu ecana, dadie spese, dar cuveni cu ecana, em s-a pure vode zupas, ise rogorț, es cartul haas, dar martul mai devreme haas e gadreba. Mertma, zala mi se, o la emigrația și cor, Adamian Epson, dau unde, tau i sam șurus, dau unde, tau i smițați azi, x sadas, isini daivade, x sadas, isini gaizade. Da, tu-i sapuri bașii, da, tau-i sedip sapuri bașii. Mi-a halgaz de bine, eu mă n-am astimat, o solit. Da, zași, abiturientă bine, romleviți, avare, da, mai mat aseti, si trebuie o trai. Cuel la cea avare, cuel la isau, cuel la via țel, țar mate de bine. Vă vreau, arda gaviți, că zic, sad dai bani, sad gai zarde, sidan țamocări, da, rai tavi, da, raga. Aia sunt vor da gaviți de bani, ce? Esu vechneva, sur și o sad dai bani. Sad gai zarde. Aia mi se, ce ni sisli da buli roi cu zăpsa, pe la fel, ai mașini și arda gavi cu zăpsa, ai s-o, da mi cheta. Ike da nați mi cheta. Sa da ți-am unde ai, o altuiți mi cheta. Și im șens mama papus, im șens sam șoblos, im șens de eclesias, da o altuiți mi acțe mas cu radre bas. Es modome baari, tavari, cu adamianma, moindomus. Tavi si sul și gul și moindomus, da? Pe la fel șețlips. Ce o zlebel, că asta cam fi să dăm și să zlebel azi. Rametul Hmerta ne-a tatu da moindu, ce? Upharta ne-a tatu da avașenu, ce ni ogeati?
უფალთან ერთად უნდა ვიცხოვრო და უფალთან ერთად როდესაც დავიცხებ ოჯახის შენებას, სამშობლოს შენებას და სიყვარულის შენებას, იქნება წარმატებული. რამეწყო თამაში უფლის გარეშე, ჩვენი ცხოვრება არ არსებობს. არაფერი, მართლაც არაფერი არ მიხვდება. იმმა ალექსანდრე მაკედონელმა მსოფლიო დაიპყრო, მაგრამ ესე თქვა, ხელები უკვე ღმა დამიწყვეტო, რამე თუ მთელი მსოფლიო დააყარი და არაფერი არ მიხვდება მე. ჩვენ წახვება, ჩვენი სული, ჩვენი გული, სიცოცხლის სულის უკაება, რომელიც ჩვენ დავკვირდეთ ამ წუთისობაში და ის პატიოსნება და ის თავდადება ჩვენი უფლისათვის, ჩვენი ქვეყნისათვის და ჩვენი მოყვასისათვის. ღმერთმა დალოცოს მე ალაც გული ამეჩუყა და რამეც მომავალმა თვალზე, ღმერთმა დალოცოს ყველა ემიგრაციაში ყოფი, ღმერთმა დალოცოს სტუდია უთანი და ღმერთმა წარმატებები მათ, რამე თუ ისინი აკეთებენ მაგაც ქართულ საქმეს, მაგაც ქრისტეს სასურველ საქმეს და ღმერთმა ძალამოცეთ. შეძლება მოგცეთ და როდესაც ეს ყველაფერი იქნება ისე, როგორც ქართველთას და უფალს ეკადრება, ჩვენი ქვეყანა, ჩვენი სული, ჩვენი ოჯახები წარმატებული იქნება და არ დაჭირდება ჩვენს დედებს, ჩვენს მამებსო წავიდნენ სხვა ქვეყანაში, იქ იცხოვრონ, იქ იმუშაონ და თავის შვილები გამოკვირდნენ. ღმერთმა დაალოცოს და დაალოცოთ თითოეულ ქვეყანას. მადლობა. და როცა ასეთი დიდი სტიმული გაგაჩნია ადამიანს, ძალიან ძნელია, რომ არ დადგა ყველაფერზე მაღლა და მიუხედავად იმისა, რომ სტუდია გუთანს, ერთი კაფე კი არა სახელმწიფოს გარდა, ერთი გროში გეტყვიან, მაინც ამ ეროვნულობამ, იმ მამულიშვილობამ, რაც სტუდია გუთანის წევრებს გააჩნიათ, შექმნა ეს საოცარი ფილმები და რაღაცნაირად ახლა ესეც მხარში დგომაა, ბევრ დაუდეკით თქვათ მხარში დღეს, იქ რამდენიმე რაიონმა რომ რაღაც ეს არის მინიმუმი, ვთქვათ, რაც ღირს ეს პირი, იმიტომ რომ ნაცილები მეტი ჯდება და აქ არის მარტო იმაზე, რომ ვთქვათ, ანაზღაურდეს აი ამ დისკების და აი ამ ღირს გაკეთება, რაშიაც დიდება ეს ფილმი. დასაკვირველია, მე კიდევ ერთხელ ურმას მადლობას ვუხდი სტუდია გუთანის წევრებს, ბედნიერია, რომ ასეთ ახალგაზრდებთან მიწევს ცხოვრება, მიწევს მუშაობა, მიწევს მეგობრობა, რაც ყველაზე მთავარია, იმიტომ რომ ეს არის ერთი სულისკვეთებით შეკრული კოლექტივი. ის რომ ბატონმა რეზო ჩხეიძე ასე ნუ ძალიან დაკავებული ყოველნაირად, მაგრამ თქვა, როცა ეს მათი გადაღებული და შექმნილი ფილმები თქვა, როგორ შეიძლება ადამიანს გერქვას ქართველი და ამ სტუდია გუთანს არ დაუდგე ხარში. რასაკვირველია, ყველას ჩვენ ეს განცდა და ეს გარემოება ვაკავშირებს სტუდია გუთანთან და მე სანამ სული მიდგას პეში, სანამ რაიმე შემიძლია ახლა ევროკონტექსტ დაუშვათ რაღაც ფინანსური შესაძლებლობა ისეთი, რომ არავისგან გადავახდები ფული და ისე ზავაფინანსოთ, ბუნებრივია, რასაკვირველია, მე ოჯახს გავაკვირდი და მას მივცე. მაგრამ მაინც ძალს ვუფლის, რომ ის საქმე, რასაც სული და გული აკეთებ, რაშიც დებ შენ სულსა და გულს, ეს აუცილებლად დაფასდება და მე ხშირად ვიცი ხოლმე თქვა წინ რაღაც წინასაკუთრებას არ გამომდის ხოლმე. საერთოდ ზოგადად ესეა მიღებული, იმისა რომ სახელოვანი კაცი როგორ ხდება, მე ეძახიან რომ აი ჩემ მეგობარი იყო რაღაცა და დაგაკარი მაგალითები აქვს თქვა, თუნდაც გალაქტიონის და მე ტერეტი გრანელის ცხოვრება სარაცოცხალი იყო, რადღეში აგდებიდნენ ეს კარგად ვიცი ჩვენ, ეს ბეც გამომისია ჩემ თავზე, ისე რომ ახალი არ არის, მაგრამ მე ვარ დარწმუნებული ტრამაში, რომ სტუდია გუთანს თავის სიმაღლეს მას უკვე აქვს, მაგრამ რომ უფრო გახმაურდება, უფრო გავრცელდება ეს პირები, რასაკვირველია, გაიგზავნა უცხოეთში, რომ სწორედ აი ჩვენმა ემიგრანტებმა უნდა ნახონ ეს. ახლა შეიძლება იმათ ნახვა აღარ ცუდათ, აი ეს ცრემლი, რაც მან მათაც აქვს და ჩვენც აქვს, მაგრამ მე ასზე მეჯერ ვნახე, მე მგონი ეს ფილმი მაინც მომადგა ცრემლი, იმიტომ რომ არ შეიძლება, ვისაც გული გააჩინა, ვისაც სამშობლო სიყვარული გააჩინა, ჩვენ სამშობლოსთან რა დაკავშირებული მთელი არსებით და მთელი სულით და გულით და უზარმაზარი ფესვებით. მე ბევრი შემიძლია თქვა და ვილაპარაკო, მაგრამ მე მინდა მაინც ყველაზე მნიშვნელოვანი და ყველაზე ღირებული და ღირსეული მისია შევასრულო, რომელიც დამეკისრა დღეს ამ თეატრის სახელწოდება ყველა ვიცი დიდი უშანის სახელობისაა. თქვენ კარგად იცით, რომ უშანგი ჩხეიძე თავის ცხოვრების ბოლო წლები გაატარა თავის
უმცროს დასთან ნინო ჩეიძესთან, ნინიკო ჩეიძესთან ერთად და კალბატონი ნინო, რომელიც უკვე თითქმის უთხარი დღესდღეობით საუკუნეს არტკის წელს და არტკვა ეგ არ გამოაცხადა, მაგრამ მაინც გამოაცხადა და მაინც ვანობა კალბატონ ნინო უკვე გადაცხდა 90 წელს, მაგრამ ის ენერგია, ის შემართება, ის სიყვარული, რომელიც მას თავის ჩვეულ ზესტაფონის გმირად გააჩნია, რასაკვირველია, ისე არ გამომუშავდა თავისი ჟესტი არ გააკეთებინათ. პირველი რაც დაპავალა ხო, მე არ ვიცი, დარბაზში არის თუ არა ნანა ჩხეიძე, მუზეუმის დირექტორი და დავით ლავაძე. განსაკუთრებული მოკითხვა დავაპარა მათთან, მაგრამ ყველასთვის, ყველასთვის აი ეს წერილი გამომატანა, რომელიც არ შეგძლია არ წავიკითხო. ჩემო ძვირფასებო, ჩემო ზესტაფონელებო, მოგესალმებით ყველას დიდი სიყვარულით, განსაკუთრებით კი სტუდია გუთანის წევრებს, რომელთაც ამ წდელმედობის და გაჭირვების ჟამს სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის უწმინდესი ზელმინდარესის იზაბელის ხელთა კუთხევით თავს იდო უზარმაზარი ზნეობრივი მისია: ქართული კულტურა გაამდიდროს ჭეშმარიტად ეროვნული დოკუმენტური ფილმებით, გამოაფხიზლოს და დააფიქროს საზოგადოება თუ რა დროში, რა ყოფაში მიწევს ცხოვრება 21 საუკუნეში. მე თითქმის საუკუნეს მიწეულ ადამიანს, უშანგი ჩხეიძის დას, მახარებს ის ფაქტი, რომ სტუდია გუთანის შემოქმედებითი ჯგუფი ჩხეიძეების, შალვა ღაბაშიძის, სერგო ზაქარიაძის, პეტრე ავარიანაშვილის, ქართული კინოსა და თეატრის სხვა უდიდეს მოღვაწეთა მშობლიურ ქალაქში, უშანგის სახელობის თეატრში, ჩემთვის უზრუნველყოფას საზოგადოებას, ჩემს თანამეგობრებს წარმოგენენ უნიკალურ ფილმს „მიწის ჯული“, რომელიც ამ ახალგაზრდების დიდ შემოქმედებით მიცსა და პოტენციალზე მეტყველებს. სიყვარულით ულოცავ მათ შემოქმედებით გზას და დიდ წარმატებებს უსურვებ. ღმერთმა დაგვეწოთ თქვენ, სტუდია გუთანი და სტუდია საქართველო. მარა თქვენი მოყვარული ნინიკო ნინო ჩხეიძე, საქართველოს სახალხო. გადავცე შემდეგ ალბათ კალბატონ ხატურას გადავცე და მინდა რომ მივაწოდოთ უშანგი ჩხეიძის სახლ-მუზეუმს, იმიტომ რომ ყველაფერი რაც უშანგისთან იქნება დაკავშირებული, თუნდაც ეს ტერიტორია კიდევ მისი დის წერილი აუცილებლად მუზეუმში უნდა იყოს სწორედ დღევანდელი დღის აღსანიშნავად. გაიხარეთ, უცოცხლო ბილეთებით დიდი მადლობა ხდება. ბატონო, ანუ თან დავაჯილდო ბავშვები შეიძლება ის დებატით მე გვარებს ამოვიკითხავ და თქვენ გადაეცეთ უშუალოდ ძალიან დიდი პატრონია მათთვის. აბა დავიწყე თინათინა ბულაძე. თათია ციცილაშვილი. თათია ციცილაშვილი. მარია პროცაძე. დავით მადლაკელიძე. ურმა კასდიაშვილი. მარიამ მადლაკელიძე. ნინი ყვავაძე. გიორგი სარაბიძე. შოთა ორბელაძე. აი რაკაცია. თამას ბჭელიძე. სანდრო სუძიძე. ვენანი ვარანაში, ვენანი ვარანაში როგორ არა წადიდი. ეხლა და თუთა სამფეროა წადი, მაგრამ გიგა მოცადე. გოდერძი კაპანაძე. გიორგი კოჩიაშვილი. ნინო ფურცვალიძე. ნინოვაც. ქეთევა ქველიაშვილი. ლევან გოცაძე. რეზი ნებიერიძე. მარიამ აბულაძე. დაბრუნდით აბულაძე. ნანა თავაძე. ანა
Ana tavada şeyonda bu duyga da sen disks. Asalı ben getiri. Georgi Favadze. Şeyonda kod. Kargi. Ketevan Megredişvili. A esen yara, Lukasov. A ne mai sunt să mă uit, Vașeni. Ketevan Şatirişvili. Mari Kaheli. Mari Nebiyerinze. Otar Cedridze. Uça Tabatadze. Nito. Uça Kuaus. Nino Kamladze. Luca Çoluhadze. Luca Arari. Adaița Beca Marla Gerdze de Natali Șubitice. Șuile Bucoara vede acea. Upi Pilvis Gerdze. Vin vede acea. Azi e tapa cu alam discuri. Azi e. Da, ერთი დისკი ჩვენგან რასაკვირველია ამ შესანიშნავი სკოლის დირექტორს და სკოლაში უნდა აჩერდეს. ერთი დისკი რასაკვირველია ამ ბავშვების დაბრიგებულ პროფესორად ამ შესანიშნავი ღონისძიების შემქმნელს ბაბუნ ბაკას მოგზავნით. Da, e atât, să răsup să duc, că mă zbă de scavă, tot chiar trebuie de gândit. Da, Didi Madlova, Didi Madlova, am bășos, ești dre, e cnevat zalian Didi, s-a mă zoro dre, m-a zvore bași, da, ne-i ne dimoxrom, cu nușați, n-a haven Didi interese. Didi Madlova.